საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ამაყობს თავისი დაჭრილი სამხედროებით. ჩვენ ხაზს უსვამთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დაჭრილი და დაშავებული სამხედროების რეინტეგრაცია. ვამაყობთ ამ ბიჭებით, თქვენ ხედავთ, როგორ თამაშობენ. დღევანდელი მატჩი არის ერთ-ერთი წინა საფეხური დიდი პარაოლიმპიური შეჯიბრებისა, რომელიც გამართება ორლანდოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ ბიჭებმა იცოდნენ, რომ სახელმწიფო მათ გვერდზეა. ჩვენ გვჭირდება ისინი, ჩვენ ძალიან დიდ შთაგონებას გვანიჭებს მათი თამაში და ის, რომ ისინი არიან ჩვენი საზოგადოების, ჩვენი სამინისტროს განუყოფელი ნაწილი და თავიანთი ქცევით მაგალითს აძლევენ მომავალ ახალგაზრდობას. ეს მატჩი ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრული მატჩი არის აზერბაიჯანს საქართველოს შორის. ამერიკაში წასვლის წინ კიდე თამაში გველოდება და ჩვენთვის პირველი არის და ძალიან სტიმულს მოუწევს. ძალიან ისე ვთქვათ, ამაღელვებელია ასე გამოსული მეტოქესთან ბრძოლა ამ ცირეხნით შეკრებილი ჯგუფით. მაგრამ როგორც ხედავთ, შესაბამისად ჩვენი ქართული ჟინი სულისკვეთება ის მეომრული სული, რაც ჩვენ ჯარისკაცებში სრულად არის წარმოჩენილი.